შენ იცი როდის დაიღალა ფერებით ქალი? როცა არ უყვარს. როდესაც მისთვის სულ ერთია თენდება როდის. შენ გიყვარს ვინმე? თუ კის მეტყვი, მაშინ მითხარი, რა ფერია მისი თვალები? შენ მიპასუხე, მე კი გეტყვი დაუფარავად, ვარ თუ არა კმაყოფილი შენი პასუხით, ან ბედნიერი. შენთვის ოდესმე თუ არ მithქვამს როგორ მიყვარხარ, მაშინ მისმინე. შენგან შევქმენი ჩემი ცხოვრების ნათელი სხივი. ალბათ ამიტომ აღარა მაქვს შიში სიბნელის, რადგან ეს შუქი სულ დამყვება, წავედი სადაც. სად ხო ვარ მაქვს? ნუ ჩამიქრობ ამ ბილიკზე იმედის ფერებს და ამ სინათლეს ნუ ჩაჰკარგავ მუქ სამყაროში. საოცარია, ახლა ლოდინიც მხიბლავს და მართობს. სულს გითხრა კიდევ, მანამ მოდი, ვიდრე ლოდინს ასე ვაღმერთებ. მანამდე მოდი, ვიდრე ძალმი ცხელების გაშლა. მანამდე მოდი, ვიდრე შევძლებ ცერებზე შევდგე და მოგწოდე ყელზე. ახლა დავხურავ ამ სარკმელს და დავიწყებ ათვლას. მერე ხომ მოხვალ? ხო და მერე გეტყვი დანარჩენს. ხომ უნდა დამრჩეს რაღაც შენთვის კიდევ სათქმელი? თუმცა ვიცინი, რა დამილევს ძვირფასო სათქმელს? და როცა მოხვალ, გაძლევ პირობას უდიდესი სიხარულისას. გაძლევ პირობას აღტაცების და გაგიჟების. ნუ დამიზრახავ ამ საქციელს ასე ბავშურებს, ეს შენ შემქმენი ასეთი სწორედ. ხო და შესძელი ამიტანო ახლა ისეთი როგორიც ვიყავ. პლუს ის რაც შენ დაამატე. შენ იცი როდის დაიღალა ლოდინით ქალი? როცა.